ახლა გიორგი მაისურაძის რუბრიკის ჯერიც დადგა ჰემოკის დროა ჩვენს ეთერში. Titel Trentagan shows Lerum Shadzinos, Agnishul Tanha, Gaderitzheba, Ukrainis, Tahmarebis, Ponchi. That dress, Journal Hemokis Rubrica, she started Amtemas Shevehebi to Rogor, Gamoehmaura, Kulturispero, Rusetis Shechras, Ukrainashi. Polar Kuriskan Molbashi, Titel Trentagan is Tristalian Tuli, the Dam Trukunoli, Aris Is Molene, Birasat Vuk Urept, the Koyla Trenaburat Gamu Hat out to Hills the Gunsteps. Ratkunda, Trenchurisari and Helenabit, the Dizaineribi, Romlebmats, House of Burat Gamu Hates, Mati Ki, Solidaroba, the Mati Damuki de Buleba, Am Sazareli, Omis Mimart. Და მოდი დავიწყოთ თუ ვინ როგორ გამოხატა თავისი სათქმელი. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი აი ეს სიტყვა შეიძლება არასწორია, ესეთი იყო. Მე გვენა რომ უყურებდი კინოს, რომელიც ძალიან ძლიერ განცდებს აღძრავდა ჩემში. Ეს გახლდათ ქართული დიზაინერის და ბალენსიაგას კრეატიული დირექტორის დემნა გვასალიას ჩვენება. Სარეჟისორის მინდა ვთხოვო რომ გაუშვეს ეკრანზე კადრები და მე მოგიყვეთ თქვათ რა ხდებოდა ამ ჩვენებაზე და როგორ გამოხატა დემნამ Solidaroba Ukrainis Mimart. Tkveni khla ekranze khedavt tavlit dafarul tsriu darbas, sadats tavlisa da karis miuxedavat modelebi mtkitsed da zlierad miuqobian egri tsodebul runways da demnam gamokhata tavisi solidaroba soret am chvenebit radgan is pikrobda rom ragats momentchi pikrobda rom saertot gaeukmebina chveneba ragats უცნაურად დაემთხვა, რომ დისკურეული დაიწყო და აი ამ საზარელი მოვლენების პარალელურად ჩვენ უყურებდით სხვადასხვა მოდისახლების რეალობებს და ძალიან კონტრასტული იყო ეს ყველაფერი. Და თავიდან როდესაც ჩვენება გაიხსნა, დემნას მიმართვა იყო უკრაინულ ენაზე და მე მინდა რომ წაგიკითხოთ დემნას სიტყვები, რადგან ძალიან ემოციური იყო და სჯობს პირველ პირში გავაჟღეროთ ეს ტექსტი. Ომა უკრაინაში ის წარსული ტკივილი გამახსენა, რომელსაც 1993 წლიდან ვატარებ. Იმ დროიდან, როცა ჩემს ქვეყანაში იგივე მოვლენები განვითარდა და სამუდამოდ ლტოლვილად ვიქეცი. Სამუდამოდ იმიტომ, რომ ეს არის ის, რაც ჩვენში მუდმივად რჩება. Ამ კვირაში შოუზე მუშაობა ჩემთვის განსაკუთრებულად რთული იყო, რადგან ასეთ დროს მოდა თავის მნიშვნელობას და არსებობის უფლებას კარგავს. მოდის კვირეული კი აბსურდულად გამოიყურება. ამიტომაც ვფიქრობდი, რომ გამეუქმებინა შოუ, რომელზეც მე და ჩემმა გუნდმა ბევრი ვიმუშავეთ. თუმცა შემდეგ მივხვდი, რომ ამ ყველაფრის გაუქმება დანებება იქნებოდა ეშმაკთან, რომელმაც 30 წლის განმავლობაში ძალიან დიდი ტკივილი მომაყენა. Კოლექციის ჩვენებას დამატებითი განმარტება არ სჭირდება. Ის უშიშრობას, გამძლეობას და სიყვარულისა და მშვიდობის გამარჯვებას ეძღვნება. Თქვენ ხა ეკრანზე ხედავთ ფოტოს, სტუმრებს სკამებზე დახვდათ უკრაინის დროშის ფერებში შესრულებული მაისურები. თავად დემნა გვასალიას და სელმა ჰაიექსაც ჩვენების დაწყებამდე კი ეს ფოტო, ეს მაისურები ეცვათ და ზოგმა მაგალითად ქართულ ინტერნეტ სივრცეში არაერთხელ მოხდა შედარება 1993 წელს უბერის გზასთან, აი ამ ჩვენების დაკავშირება, რადგან
იძულებით გადაადგილებული ადამიანები 93 წელს ძალიან ძიმე გზა გაიარეს. ხომ ჩემი ასოციაციაც ეს იყო რომ რაღაც თითქოს თავისი განვლილი გზა გვაჩვენა ამ ჩვენებს. კი, ბევრი ასოციაცია იყო ამ ძიმე შემთხვევასთან. ხო, ეს სტიქია, ეს რაღაცა ბძოლა ხო, სტიქი ყველაფერთან ერთად სტიქიასაც რომ ებძოდნენ და აი ამ რაღაც საშინელო ამინს რომელიც თუნდაც მაშინ წლების წინ იყო კი. ხო, თან აი ხელბარგიც რაღაცა შესაბამისი ეჭირათ მოდელებს ხო ჩვეულებრივი პოლიეთილენის კი თითქოს უცბად რასაც მოგკიდებ ხელს ნუ ბევრნაირად შეიძლება ინტერპრეტაცია მიუცეთ ამ ჩვენებას თუმცა ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი იყო და მეც ვფიქრობ რომ გავქმებას ნამდვილად ჯობდა რომ ესეთი ჩვენება გვენახა რომ მოძალინ ძლიერად გამოხატა თავისი პროტესტი და თავისი სათქმელი გამოხატა ჩვენებს მეც მესალმებ ეს არის სწორედ ხელოვნების დანიშნულება და ძალიან სწორად აკეთებს ყოველთვის ყველაფერს და ზუსტად მიდის აი ეს რაღაცა მესიჯი თუ შეტყობინება რაც არის. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი დიზაინერი და თვითონ აკი არ ასე ვთქვათ, ვამტყურებ, იმიტომ რომ ბევრი თვით ადრე არის ხოლმე დაგეგმილი, მაგრამ თითქოს აცთა დროს, ხო, რაღაც ორი პარალელური დრო იყო. აქეთ გაპრანჭული საზოგადოება წითელ ხალიჩაზე პოზირებდა, იქით ხალხი იხოცებოდა და რაღაც ის იყო საშინელი სანახავი, ასე ვთქვათ, ხო? კი, აი, მიუხედავად ჯორჯ ვერმანიმ გადა ასე ვთქვათ გამოხატა კი პირველი იყო ჯორჯ ვერმანი ვინც გამოხატა მუსიკა არ იყო ჩვენებაზე სიჩუმეში ჩაიარა ჩვენებამ თუმცა ხო ბევრი შოუ ძალიან აცდენილი იყო იმ რეალობას რაც ხდებოდა შემდეგი არტისტი ეს გახლავთ შოუში ბუია ეს გახლავთ ბრუკლინელი ხელოვანი აი ეს ნამუშევარი რომელიც წარმოადგენს ცნობილი ამერიკული გაზეთის New York Times-ის cover-ს ასე ვთქვათ არის უკრაინის ეროვნული დროშის ფერებში და თქვენ ხედავთ შავ წერტილებს ეს გამოქვეყნდა პირველ დღეს და შემდეგ აი დროთა განმავლობაში ხედავთ შავი წერტილების მომატებას ამ დროშაზე რაც განასახიერებს რუსეთის უფრო ფართომასშტაბიან და აქტიურ საზარელ ქმედებებს უკრაინაში და აი ბოლო ნამუშევარში ხედავთ რომ დროშა ფაქტიურად მთლიანად მოცული არის შავი წერტილებით. ეს ნამუშევარი მნიშვნელოვანი იყო იმით რომ ერთხელ არ გამოქვეყნდა ომის დაწყებიდან მუდმივად ტრანსფორმაციას განიცდის. თითქოს მოვლენებს ასახავდა ხო დღიდან დღემდე. შემდეგი არტისტი ეს გახლავთ ძალიან ცნობილი იაპონელი თანამედროვე ხელოვანი ტაკაში მურაკამი. ტაკაში მურაკამი თავისი ხელწერით ასე ვთქვათ შექმნა დროშა უკრაინის და ასე გამოეხმაურა უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს. კვენ ხა ეკრანზე სწორედ მის ნამუშევარს ხედავთ. ეს არ მქონდა ნანახი, რაღაცებს წავაწყდები ხოლმე ინტერნეტში და ეს გამომიჩნდა და შენგან გავიგე. კიდევ ვის გამოყოფ? კიდევ გამოყოფ სულ ახალხანს გავცელდა ინტერნეტში შოტლანდიელი ხელოვანის ძალიან ცნობილი ხელოვანი არის რობერტ მონტგომერი რომელიც ცნობილი არის თავისი light installation-ებით და თქვენ ხა ხედავთ ამავე მედიუმში შესრულებულ ნამუშევარს მან ეს ნამუშევარი სწორედ მიუძღვნა უკრაინას და ჰქვია მშვიდობის პოემა და ის ამ ნამუშევრით გამოეხმაურა უკრაინაში განვითარებულ ძალიან ძიმე მოვლენებს. ძალიან საინტერესო და ესეთი შთამბეჭდავი იყო New York-ში კულტურის სფეროს წარმომადგენლების გამოხმაურება ამ თემისადმი. თქვენ ახლა ხედავთ გუგენჰაიმის მუზეუმს, მათ ქაღალდის თვითფრინავები გადმოყარეს სხვადასხვა სართულიდან და სწორედ ეს ქმედება იყო ერთგვარი სოლიდარობა უკრაინელებისადმი. და ამ მოვლენებს გამოეხმაურა ძალიან ცნობილი ასევე ხელოვანი მარინა აბრამოვიჩი. მან პირველივე დღეს გამოაქვეყნა თავის ინსტაგრამზე ვიდეო, სადაც მან ესეთ რაღაც თქვა, რომ უკრაინაზე თავდასხმა ეს ნიშნავს კაცობრიობაზე თავდასხმას. თქვენ ახლა ეკრანზე სწორედ მის მიმართვას ხედავთ და რომ ეს ომი აუცილებლად უნდა შეჩერდეს. Last year's
I work. Titkmis qvelam, vints, tvkat ekha magalitat takashi murakami, ishvetat meisart tartsmaxsos, tvkat rom eset ragats moulenebs, magram ambavi imdenat sazareli aris rom pikrop qvelas sheekho. Qvelas peros ki namdvelat ase. Შემდეგი გახლავთ ფილიპ პანტონი, რომელმაც უკრაინას ორი ფერი მიუძღვნა. Თქვენ ხედავთ უკრაინის დროშის ფერებს, ლურჯი გამოხატავს თავისუფლებასა და სიძლიერეს, ხოლო ყვითელი ასე ვთქვათ განახლებასა და ენერგიას და მან სწორედ ასე გამოხატა სოლიდარობა უკრაინის მიმართ. Да, შემდეგი გახლავთ. Აბა. Ин დაგრჩა. Თანამედროვე ხელოვნებიდან შეგვიძლია გადავინაცვლოთ მუსიკაში და ლეგენდარული მომღერალი მადონაც შეუერთდა, რა თქმა უნდა. მადონა ყოველთვის გამოხატავდა ხოლმე თავის პოზიციას, ჩვენ გვახცავს ერაყში, ერაყის ომის დროს მან არაერთი ვიდეო და სხვადასხვა კონტენტი შექმნა და ის აი ამ ვიდეოთი გამოეხმაურა უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს და არა მარტო ამ ვიდეოთი, შემდეგ კიდევ არაერთი მიმართვა და პოსტი გავრცელდა. ბატონო. Да, შეგვიძლია გადმოვინაცვლოთ საქართველოში. Საქართველოში მინდა ვთქვა, რომ არაერთი ქართველი დიზაინერი და ხელოვანი გამოეხმაურა, რა თქმა უნდა, ამ თემას ჩვენთვის კიდევ განსაკუთრებით ტკივნეული არის, რადგან უკრაინელები ჩვენი მეგობარი ხალხი არის და კიდევ უფრო მძაფრად აღვიქვით, რა თქმა უნდა, იქ განვითარებული ამბები. Ერთი მინდა ვთქვა, რომ მაგალითად დალოდის დამფუძნებელმა დიზაინერმა მაკაკვიციანმა გამოთქვა მზაობა იმის შესახებ, რომ დაესაქმებინა უკრაინელი ადამიანები სხვადასხვა მიმართულებებით დალოდში და ესეც ნიშნავს, მე მიყვარს, როდესაც არის რაღაც კმედიტი ნაბიჯები, ანუ რაც მართლა ძალიან დაეხმარება და ხელშეუწყობს ადამიანებს. ასევე თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ქართველი დიზაინერის გიორგი ქებურიას ქუც, რომელიც უკრაინის დროშის ფერებში არის და სპეციალურ ფასად იყიდებოდა ეს ქუდი და შემოსული თანხა გადაირიცხებოდა უკრაინის ჰუმანიტარული დახმარების ფონდში. Да, ასევე წარმოგიდგენთ brand reckless-ის აქციას, ასე ვთქვათ. Мат გამოუშვეს სპეციალური მაისურები და ამ მაისურებიდან შემოსული თანხა თქვენ ხოლმე ეკრანზე სწორედ reckless-ის მაისურებს ხედავთ, გადაირიცხებოდა და გადაირიცხება უკრაინის ეროვნულ ბანკში. Да, болос армогидგენთ უკვე ქართველი ხელოვანების სხვადასხვა ნამუშევრებს, რომლებიც ეხმაურებიან უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს. ეხლა თქვენ ხედავთ ჩოთიკო აფციაურის ნამუშევარს. ეს გახლავთ ანი თოიძის ნამუშევარი, მაია სუმბაძის ნამუშევარი. ეს გახლავთ თეკლა კიღურაძე. Да, ბოლოში ნიკა კოპლატაძე, რომელსაც ესეთი კონცეფცია აქვს, რომ ყველანი ვარსკვლავები არიან, ვინც ამ ბრძოლაში, ომში გმირულად დაიღუპნენ. შეეწირნენ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ხო დაასრულე თუ არა? კი, დაასრულე. არ მინდოდა რომ დაასრულებულიყო. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო მიმოხილვისთვის. რა თქმა უნდა, მომდენო კვირას კვლავ გელოდებით. ჩვენთან სტუდიაში და იმედი დავიტოვოთ რომ უფრო მხიარულებიც ვიქნები და უფრო უკეთეს ამბებსაც გაგვიზიარებ და გაუზიარებ. ხო, რაღაცა ერთი კვირა არის საკმარისი დრო რომ დასრულდეს ეს ყველაფერი და ნამდვილად იმედი დავიტოვოთ რომ შემდეგ კვირას უფრო კარგ ხასიათზე შევხვდებით ერთმანეთს. გიორგი, დიდი მადლობა, ჰემაკის კვირაზე დაიდება ბუნებრივია ეს ყველაფერი. კი, ჩვენ მუდმივად ვაქვეყნებთ სხვადასხვა სტატიებს ამ თემაზე და მეც დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგ კვირას უკვე უფრო მხიარული თემით ვიქნები და ეს ამბავიც მეტნაკლებად დასრულდება. იმედი დავიტოვოთ.